No, gesagt, maybe. Të kuen dres gaga të të gantë qa dhe ba Arasam turbo organizacija bis sahelit da am ganz khade ba shertirti citata iko radgan situatsia ganmuxtis natslad mzimdeba guinda mouzodot khelisuflebas tavi sheikavas zaladobrivi darbevisagan da gaaketos qualaperi rom aghdges dialogi es aris tken ganz khadeba romelis shva dgeze gaaketta dialogis aghdgenisken protsesi daizra rogo sheitsvala vitareba tken am ganz khadebis shemdeg ჩვენ მე ვერ ვიტყვირო ჩვენმა განცხადება მოახდინა პრინციპული ზეგავლენა, მაგრამ დღის მანძილზე ჩვენ ვისმენთ საოცარ განცხადებებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან, საქართველოს მეგობარი ქვეყნებისგან. ძალიან სწრაფად და ძალიან კაცი განცხადებები გააკეთა ყველამ, იქნებოდნენ ეს ევროპარლამენტარები, ამერიკის კონგრესმენები, საელჩოები თუ სხვა. თუს ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურები. ირაკლი, კარგად უნდა გვესმოდეს, როცა სოფლიო ხედავს, რომ ერთი მხრივ ერთპარტიული პარლამენტია. იქ მიიღება გადაწყვეტილება ერთ-ერთი პარლამენტარის იმუნიტეტის მოხსნაზე და შემდეგ ოპოზიციის შენობიდან, სადაც ყველა სხვა ოპოზიციის ლიდერი, თითქმის ყველა ოპოზიციის ლიდერია შეკრებილი, ძალადობრივად ხდება ამადა არა მარტო ამ ადამიანის გამოთრევა, მე ვიტყოდი, არამედ სხვების. რა თქმა უნდა, პირველი რეაქცია ყველა ცივილიზებული ქვეყნისა არის ძალიან უარყოფითი, არა მარტო პირველი. არ არის გამორიცხული, რომ უარესადაც გავითარდეს მოვლენები, არა მარტო შეფასებები იყოს მკაცრი, არამედ შემდეგ ქმედებები დაიწყოს. მაგალითად, თუ არ დიალოგი, რა ქმედება შეიძლება დაიწყოს? არ გამორიცხავ სანქციებს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილზე, ირაკლი ღარიბაშვილზე და სხვებზე. რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის დამღუპელი იქნება თუ საქართველოსზე გამოცხადდა სანქციები, მაგრამ პიროვნებები შეიძლება უკვე იმსახურებდნენ. ქეთი, თქვენ განაცხადეთ, რომ პარლამენტი არის ერთპარტიული. ქეთი, ვან, თქვენთვის პარლამენტი ახლა ამ ეტაპზე ერთპარტიულია? რა თქმა უნდა, ერთპარტიულია, ხა რამდენიმე ადამიანის შეცვლა სიტუაციას არ ცვლის. იმისთვის რომ მოხდეს ის, რაზეც თქვენ უმეტესობა ერთპარტიის სახელიც არ გაგვიგია აქამდე. გასაგებია. იმისათვის რომ მოხდეს, რაზეც თქვენ დღისით საუბრობდით, აღდგეს დიალოგი, ამაზე საუბრობდნენ ფასილიტატორი ელჩები, უფრო მეტიც ელჩების ინიციატივით უკვე შედგა პირველი შეხვედრა კარლ ჰარცერის ევროკავშირის ელჩის რეზიდენციაში, შეხვედრას ასევე ამერიკის ელჩი საქართველოში კელი დეგნანიცე ესწრებოდა. სამოქმედო ნაბიჯები რა უნდა იყოს იმისათვის, რომ დიალოგი აღდგეს? დიახ, კიდე კარგი, ჩვენ გვყავს მართლაც ნამდვილი მეგობრები საქართველოსი და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიისა, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ, რომ განმოხტონ სიტუაცია, რომელიც მართლაც ძალიან დაძაბულია. რა თქმა უნდა, ამისთვის პირველ რიგში უნდა მოხდეს ნიკამელიას გამოშვება, ან სააპელაციოში მართლაც სამართლებრივად განხილვა და არა ისე, როგორც ხდება ხოლმე ჩვენთან პოლიტიზირებული სასამართლო. შემდეგ უნდა დასხდნენ ოპოზიციური პარტიები ერთი მხრივ და მართველი პარტია და შეაჯერონ თავიანთი მოთხოვნები თუ პირობები. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანა შეიძლება დადგეს სამოქალაქო დაპირისპირების წინაშე და ამის დაშვება მართლაც არ შეიძლება. საქართველო ვეღარ გადაიტანს კიდევ ერთ სამოქალაქო დაპირისპირებას. სამწუხაროდ დღის მანძილზე ხელისუფლება ექცეოდა ისე, რომ თითქოს ის იგი მზად არის ასეთი მძიმე სამოქალაქო დაპირისპირებისთვის. კეთი ხუციშვილი, ღია საზოგადოება საქართველოს ფონდის ხელმძღვანელი, დიდი მადლობა რომ უპასუხეთ ღამის კურიერში კითხვებს.